გამარჯობა. თუ თქვენც ეძებთ მეტ ინფორმაციას თესტოვურ პოტენციის ნაყენის შესახებ, ეს ვიდეო სწორედ თქვენთვისაა. დღეს მოკლედ გაგიზიარებთ რა არის ეს პროდუქტი, რას გვთავაზობს ოფიციალური გვერდი და რატომ იპყრობს ის მრავალი მამაკაცის ყურადღებას. Testover არის მცენარეულ ინგრედიენტებზე დაფუძნებული თხევადი ფორმულა, რომელიც შექმნილია მამაკაცის ენერგიის, ვიტალურობისა და ყოველდღიური კეთილდღეობის მხარდასაჭერად. ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით, პროდუქტის შემადგენლობაში შედის ისეთი ინგრედიენტები, როგორიცაა L-არგინინი, ალანტოინი და ნუშის გლიცერიდები. L-არგინინი ფართოდ არის ცნობილი, როგორც ამინომჟავა, რომელიც მონაწილეობს სისხლის მიმოქცევის პროცესებში. ოფიციალურ გვერდზე აღნიშნულია, რომ ის ხელს უწყობს ენერგიისა და გამძლეობის მხარდაჭერას. ასევე წარმოდგენილია ალანტოინი და ნუშის გლიცერიდები, რომლებიც პროდუქტის ფორმულის ნაწილია. Testover წარმოდგენილია 30 მლ-იანი თხევადი ფორმით, რაც მის გამოყენებას მარტივსა და მოსახერხებელს ხდის ყოველდღიურ რეჟიმში. ოფიციალურ გვერდზე განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებულია ბუნებრივ ინგრედიენტებზე და პრემიუმ ფორმულაზე. ასევე აღნიშნულია ისეთი მახასიათებლები, როგორიცაა ბუნებრივი შემადგენლობა, ალკოჰოლის არქონა და ლაბორატორიული ტესტირების შესახებ ინფორმაცია. თუ ინტერნეტში ეძებთ Testover მიმოხილვებს, Testover გამოცდილებას ან Testover პოტენციის სითხის მიმოხილვებს, მნიშვნელოვანია გაეცნოთ ოფიციალურ ინფორმაციას და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღოთ გადაწყვეტილება. სხვადასხვა მომხმარებელს შეიძლება განსხვავებული გამოცდილება ჰქონდეს, ამიტომ შედეგებიც ინდივიდუალურია. რაც მომწონს არის ის, რომ პროდუქტი წარმოდგენილია თხევადი ფორმით და აქცენტს აკეთებს მცენარეულ ფორმულაზე. თუ თქვენთვის მნიშვნელოვანია მამაკაცის ველნესის მხარდაჭერა და გსურთ მეტი ინფორმაცია პროდუქტის შესახებ, საუკეთესო გზაა ოფიციალური ვებგვერდის მონახულება, სადაც შეგიძლიათ გაეცნოთ ინგრედიენტებს, აღწერას და გამოყენების რეკომენდაციებს. თუ ეს ვიდეო სასარგებლო აღმოჩნდა, აუცილებლად მოიწონეთ, გამოიწერეთ არხი და გაგვიზიარეთ კომენტარებში თქვენი აზრი. მადლობა ყურებისთვის და შემდეგ ვიდეოში კვლავ შევხვდებით.